ესაია წინასწარმეტყველის თანხმობა და იერემია წინასწარმეტყველის უარი. ძალიან საინტერესო მაგალითი მოაქვს, ესე იგი წმინდა გრიგოლ დიოლოგოს. იგი ადარებს ორი წინასწარმეტყველის საქციელს, ესაია წინასწარმეტყველის და იერემია წინასწარმეტყველის საქციელს და ამბობს: აი მოდით რომ ნახოთ როგორ იქცევა ესაია და როგორ იქცევა იერემია. ესაიას რო შეეკითხება უფალი, ვინ გავაგზავნო მე ხალხთან, ჩემ ხალხთან, რათა მიიტანო შემი სიტყვა რა. ესაია ეგრევე იმწუჩივე პასუხობს: აი მე ვარ ის, ვინ შეიძლება გაეგზავნოს, მე მზათავარო გაეგზავნოს ხოლმე. იერემიას როცა მოუწოდებს უფალიო, ესე იგი ამგვარ სახურებაზე, წინასწარმეტყველობით სახურებაზე არა, იგი ამბობს: შეშფოთებაო და შეშინდება იერემია და შექრება და ამბობს, რომ მე ჯერ ახალგაზრდა ვარ და არ ვიცი როგორ ვილაპარაკო. ეხლა აქ ლაპარაკში არ იგულისხმება ის ლაპარაკი, რასაც ჩვენ ყოველ ესეთი მეტყველების უნარიან, თქვა, სხვაპასუხობით ლაპარაკზე, არა ლაპარაკ. აქ არის ლაპარაკზე ისეთი ლაპარაკი, რომელიც აი ღვთის სიბძნე რომ მომაც უნდა გამოსა, რა უნდა თქვას, როგორ უნდა თქვას, როგორ უნდა მოზომოს. სხვათა ამაშიც კი წმინდა მამები ძალიან იმას მიუთითებენ, მუდამ და ამაზე ცოტა ქვემოთ ვისაუბროთ. ესე იგი, თითქოს განსხვავებული არიო რა ეს ორი პასუხიო, მაგრამ ორივე მართალია. ორივე მართალია. ერთის მხრივ ისაია, ესე იგი, მართალია, იმიტომ რომ ის სულ მორჩილებას იჩენს უფლის მიმართ და სულ მზადყოფნას იჩენს საიმისოთ, რომ ემსახუროს უფალს და ესე იგი დაეხმაროს თავის ხალხს. მეორეს მხრივ იერემიას პასუხიც არ უნდა მივიჩნიოთ, არ ჩანსო იერემიას პასუხში ის, რომ ის საბოლოოდ უარსამოს, მან უბრალოდ შიში გამოთქვა ამასთან დაკავშირებით. და ისი იქ აქო იყო ჩანსო თავდაბლობაო ადამიანისო და აი ეს სწორედ აქმა იმისა გააზრება იმისა თუ რამ ხელა მსახურება არის ეს და იქვე დასნეს წმინდა გრიგოლ დიოლოგოსი აქავ ისით განსათვალისწინებელი ამ პასუხში რომ რატო არის ეს ისაია მზადყოფნაში და რატომ არის ესე უფრო თამამი თუ შეიძლება ასე თქვის იმიტომ რომ წინასწარო იგი უკვე განწმენდილიაო და იხსენებს აი ანგელოზმა ნაკვარჩხალი რო აიღო მის ბაგეებს შეახო და განწმინდა ეს. ანუ ეს ამის შემდეგ ამბობს ისაია ამას, ამიტომ უფრო მეტად ესე იგი დაჯერებულია ამ საქმეში, რაც უნდა თქვას.